3 წელი გავიდა შოვის უბედურებიდან. 3 წელი გავიდა 33 ადამიანის დაღუპვიდან. რა გვასწავლა შოვის ტრაგედიამ? სამი უმთავრესი რამ. პირველი. გლობალური ცვლილება კლიმატისა არსებობს. მეორე. კლიმატის ცვლილება ეხება საქართველოსაც. და მესამე. როდესაც რაღაც უბედურება და ტრაგედია ხდება, ქოცი ადამიანების გადარჩენაზე კი არ ფიქრობს. ავტომატურად იწყებს ფიქრს, როგორ გადაირჩინოს უკანალი. ემანდ ვინმემ რამე არ დააბრალოს. ვინმემ არ დააბრალოს, რომ რამე არ გააკეთა. ამის კლასიკური მაგალითი იყო შოვი. ყველას გახსოვთ ქოცი ჩინოვნიკები, რომლებიც ადგილზე მიდიოდნენ ბახილებით. მიდიოდნენ მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ კამერას დაეფიქსირებინა, რომ ისინი იქ არიან. იქ, სადაც ათობით და ასობით მაშველი და მოხალისე დღე და ღამე უბედურებაში, ტალახში ეძებს გვამებს, ეძებს ცოცხალ ადამიანებს, იქნებ ვიღაცა გადაარჩინონ, ან იქნებ დაღუპულები იპოვნონ. აი ეს ქოცები ჩადიოდნენ ბახილებით, თავს იწონებდნენ კამერის წინ, სხდებოდნენ ისევ ერთ ფრენში და მოფრინავდნენ უკან. ყველას ძალიან კარგად გახსოვთ ცნობილი ფრაზა, ვინც გადარჩა, გადარჩა. ეს ნიშნავდა იმას, რომ ვინც წყალმა არ წაიღო, ან ვინც ტალახმა არ წაიღო, იმას ბედი ქონია, ხოლო ვინც წაიღო, იმის გადარჩენა შეუძლებელი იყო. ეს თქვა მაშინ ადამიანმა, რომელიც იმდროინდელ პარლამენტში იყო ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე. და მერე, არ ვიცი, ამ დეგენერატობის თქმისთვის თუ რაიმე სხვა წარმატებისთვის ქოცებმა ის დააწინაურეს საკუთარ ჯანდაცვის მინისტრად და ახლა უზით ჯანდაცვის მინისტრად. მერე ბოდიშები კი იხადა, ასე არ მიგულისხმია, სხვანაირად ვთქვიო, მაგრამ ეს ფრაზა ისტორიას დარჩა. ყველას ძალიან კარგად გახსოვთ ხმები, რომ კახა კალაძის ოჯახმა რამდენიმე საათით ადრე დატოვა შოვი. ქოცებმა უზარმაზარი მედია რესურსი დახარჯეს ამ ამბის უარყოფაში. მაგრამ ამბავი ის არის, მთავარი ამბავი ის არის, რომ ეს არ იყო ჟურნალისტების გამოგონილი. ამას ადასტურებდა თვითონ სასტუმრო ადმინისტრაცია, სადაც კახა კალაძის ოჯახი ცხოვრობდა. ოღონდ საუბარი არ იყო ვერცფრენით წამოსვლაზე, საუბარი იყო იმაზე, რომ მათ რამდენიმე საათით ადრე დაუმთავრდათ სასტუმროში ყოფნის ვა და ჩასწდნენ მანქანებში და წამოვიდნენ. ეს ამბავი იყო, რამდენიც არ უნდა ილაპარაკოს. ქოცმა რამ მედია რესურსიც არ უნდა დაახარჯონ და რა პროპაგანდისტული რესურსიც არ უნდა დაახარჯონ, ეს ამბავი ასე იყო, ასე მოხდა. შეიძლებოდა თუ არა იმ 33 ადამიანის გადარჩენა? სავარაუდოდ, ძალიან დიდი ალბათობით შეიძლებოდა. შეიძლებოდა მთებში რომ ყოფილიყო დამონტაჟებული სენსორები, როგორც სპეციალისტები ითხოვდნენ. სენსორები ინფორმაციას მიაწოდებდნენ სპეციალისტებს იმაზე, რომ რაღაც ხდება, რაღაც პროცესები ხდება, რაღაც პროცესები იწყება. როგორც სპეციალისტებმა მერე დათვალეს, ხუთი პროცესი დაემთხვა ერთმანეთს, ხუთი უბედურება დაემთხვა ერთმანეთს და ამან გამოიწვია შოვის ტრაგედია. ერთ-ერთი პროცესის შესახებ, ან ორი პროცესის შესახებ სენსორებს რომ გადმოეცათ ინფორმაცია, სავარაუდოდ ის 33 ადამიანი გადარჩებოდა. ან რაღაც ნაწილი გადარჩებოდა მაინც. 33 ადამიანის გადარჩენის შანსი არსებობდა მდინარე რომ ყოფილიყო მოქცეული კალაპოტში. მაგრამ მდინარე არ მოაქციეს კალაპოტში, იმიტომ რომ ტენდერი მოიგო ისევ და ისევ ქოცმა, ლილუაშვილის ნათელმირონმა და ტენდერი არ შეასრულა. ერთადერთი ადამიანია, რომელსაც ახლა ბრალი წაუყენეს, მაგრამ შემდეგ დიდსულოვნად ლილუაშვილის ნათელმირონი, როგორც გითხარით უკვე, დიდსულოვნად მისცეს საშუალება, რომ ქვეყანა დაეტოვებინა. ასე რომ რეალურად შოვის ტრაგედიისთვის პასუხი დღემდე არავის არ უგია. გახსოვთ თქვენ რამხელა პროპაგანდისტული რესურსი დაახარჯეს ქოცებმა იმის უარყოფას, რომ მდინარემ შეწყვიტა დენა შოვში. კვირეების განმავლობაში ამტკიცებდნენ, რომ ეს ჟურნალისტებმა მოიგონეს, არადა ჟურნალისტებმა ამის შესახებ მოისმინეს ადგილობრივებისგან. და მთაში მცხოვრებმა ნებისმიერმა ადამიანმა, ამ მთაში ნამყოფმა ნებისმიერმა ადამიანმა ძალიან კარგად იცის, რას ნიშნავს მდინარეში წყლის ნაკადის შეწყვეტა. ნიშნავს იმას, რომ მდინარე სახლ დაბლოკილია და დღეს თუ არა ხვალ ამ ბარიერს აუცილებლად გაარღვევს და აუცილებლად რაღაც უბედურებას ჩამოიტანს. მაგრამ საქმეც ის არის, რომ ამის შესახებ არავის არაფერი არ უთხრა, ან ყოველ შემთხვევაში ადგილობრივებმა საღაც გადასცეს ინფორმაცია, მაგრამ ქოცებმა რაღაც მომენტში ინფორმაცია დაბლოკეს. უბრალოდ, როგორც ეხერხება და როგორც ძალიან უყვართ, დაიკიდეს. და შემდეგ კვირეების განმავლობაში უარყოფდნენ, არა კაცო, არაფერი არ მომხდარა, არანაირი ნიშანი ამ ტრაგედიისა არ ყოფილაო. მთავარი კითხვა იმ დღეებში იყო, შეიძლებოდა თუ არა ვერტფრენის გამოყენებით ადამიანების ნაწილის მაინც გადარჩენა. როდესაც ეს ამბავი კითხეს იმდროინდელ პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილს, ღარიბაშვილმა თქვა, რომ ეს ჟურნალისტების მონაჩმახია და ხელმოცარული ჟურნალისტებისა და პოლიტიკოსების კითხვები. ვერტფრენი იქ ჩავიდა 3 საათში, შოვში გამოჩნდა 3 საათში და ხელისუფლება მაშინაც ამტკიცებდა და ახლაც ამტკიცებს, რომ ეს იყო ძალიან სწრაფი მოქმედება. 14 წელია ქოცი არის ხელისუფლებაში. 13 წლის წინ გაყიდეს პუმა, ეგრეთ წოდებული მიშას ვერტფრენი, იმიტომ რომ დღესაც ამტკიცებენ, რომ ამ ვერტფრენის გამოყენება შეუძლებელი იქნებოდა ტრაგედიების დროს. არც თბილისის ტრაგედიის დროს არ გამოიღებდა არანაირ შედეგს მისი ჩართვა, არც გურიაში, არც შოვში და არც არსად. ამდენი წელია გვიმტკიცებენ, რომ შეკვეთილი აქვთ ვერტფრენები, მაგრამ. რთულია სამაშველო ვერტფრენის შეკვეთა, რთულია ამ სამაშველო ვერტფრენის მიღება, იმიტომ რომ ძალიან დიდი რიგი დგას, მოთხოვნა ძალიან დიდია, ძალიან ძვირი ღირს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. წელიწად ნახევარი გავიდა შოვის ტრაგედიიდან და აღმოჩნდა, რომ ერთ ძალიან მაღალი რანგის ქორდ ჩინოვნიკს ერთი სამაშველო ვერტფრენის ფულით ესპანეთში ვილა ქონდა ნაყიდი. მეორე ძალიან მაღალი რანგის ქორდ ჩინოვნიკს მეორე სამაშველო ვერტფრენის ფულით მაჯის საათები ქონდა ნაყიდი. ერთი ვერტფრენი ოქროს მაჯის საათებად ეკეთა ხელზე. მესამე სამაშველო ვერტფრენის ფული ბანკში ქონდა შენახული. მეოთხე სამაშველო ვერტფრენის ფული ოქროს ზოდებად ქონდა სახლში შენახული. ეს ყველაფერი იმ ქორდ ჩინოვნიკებს, რომლებიც დღემდე ამტკიცებენ, რომ ვერტფრენის იქ ჩასვლას და ვერტფრენის გამოყენებას აზრი არ ექნებოდა. მთავარი დასკვნა და მთავარი გაკვეთილი შოვის ტრაგედიიდან. თუ კი ქვეყანაში რაიმე უბედურება ხდება, არავის, არასოდეს და არსად არ უნდა ქონდეს ქოთის იმედი. ყველამ ხელი უნდა გაანძრიოს, ყველამ საკუთარ თავს უნდა უშველოს, გინდა წყალმა წაიღოს, გინდა მეწყერმა და გინდა პოლიტიკურმა უბედურებამ. გქონდეთ მხოლოდ საკუთარი თავის იმედი და არავითარ შემთხვევაში ქოთის. რაც დავბიდით, იმაზე მეტს ვაკეთებთ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპას გავალოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრი აქვს ძალიან. კი არა, მაშინ გადაცემა და.